ხო, ხო. ცუდ დროს ხო არ გირეკავ? არა, გისმენთ ნუ. ბიჭო, ბევრჯერ დაგირეკე მანქანაზე მჭირდებოდა რაღაც დახმარება. აბა რა? ბიჭო, რა ხდება და რო ვქოქავ მანქანას? ვუტუ, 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 აი ესეთ რაღაცეებს აკეთებს. ხმებს გამოსცემს რაღაც საშინელს. რო ვძრავ და მივდივარ, ჟ ჟ ჟ ჟ აი ესეთ რაღაცეებს შვება და ქვრება მანქანა თავისით. აღარ დაქოქო მერე და შევამოწმოთ. ბიჭო, რო გამოვიძახო, ანუ ქაროს ასისტენტი დამეხმარება? კი, გამოგიგზავნი, კაცო. ბიჭო, საშინელი ხმა აქვს რა, ჟ ჟ ჟ რაღაცეები და აი აღარ დაქოქო, ღვედი შეიძლება არის და დაანებე თავი, აღარ დაქოქო რა. გიორგი დანელია დაგირეკავს ჩემი სახელით ან ნოდო. კაი ძმაო. კაი. ძალიან დიდი მადლობა. დაგირეკავს ხო? კი, ამ ნომერზე დამირეკავს ნიკო. მრეკავს რომ კიდია, მოდი. ახლა კი არ დავქოქებ, დავაყენებ ერთად. ნიკუშ, კიდე დაუქოქე, კაროჩე და ესეთ რაღაცას აკეთებს. ზუმ ფარა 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 ფარა. ბიჭო, ნუ ქოქავ. ბიჭო. ნიკუშ, განაცდებაში ვარ ადი. ზუმ ფარა ფარა ფარა. ნიკუშ ოქრო კაცი ხარ, იმენა უჯიგრესი ადამიანი ხარ ძმაო, უჯიგრესი. ნუ ქოქავ. რომელი გულით და ისე და ნუ ქოქავ. ნუ ქოქავ რა კაი კაცი. ზუმ ფარა ფარა. რომელი ნაწილია ხო? გვედი იქნება. გვედი ზუმ ფარა ფარა ფარა. ნიკუშ, ძალიან დიდი მადლობა. ისეთი რაღაცა თქვი რომ ვერც წარმოვიდგინე რა. კი, ხმა თუ აქ გვედი იქნება თქო, კაი. კაი ნიკუშ, კაი.